შუადღემშვიდობის მოგესალმებით. პატივცემულ რადიომსმენელებო, რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში სტარტს იღებს გადაცემა ქართული სპორტი. Da, დღეს არაერთ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ და გვეყოლება ასევე სტუმარი მოკლედ დარჩით რადიო არ დაიდარდოსთან ერთად. ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი ფშავის ჩემპიონი ნატახტარში. ასევე შეგახსენებთ და გეტყვით რომ Facebook Live-შიც ვარ და შეგიძლიათ ასევე თვალი მიადევნოთ ჩვენს დღევანდელ ძალიან საინტერესო გადაცემას და მოდით პირდაპირ გადავიდეთ სტუმარში და წარვადგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს გახლავთ თბილისის დინამოს და საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელი ანრი მექვაბიშვილი. ანრი, პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ მოიცალე ამ დატვირთული სეზონის და გრაფიკიდან გამომდინარე და მოხვედი ჩვენთან გადაცემაში. დიდი მადლობა ამისთვის და რა ვიცი, პირველი შეკითხვა ხო ახალგაზრდა ასაკში 21 წლის ხარ და უკვე პრაქტიკულად თბილისის დინამოს ერთ-ერთი ლიდერი და საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ნელ-ნელა იკიდებ ფეხს და იმკვიდრებ ადგილს უკვე არაერთ შემთხვევაში, ძირითად შემადგენლობაშიც კი. მოდით ვისაუბროთ, ჯერ დავიწყოთ თბილისის დინამოთი, სადაც შენ ასე ვთქვათ მოძლიერდი და ფეხი აიდგი და დიდი კარიერა გაიკეთე უკვე ჩემი აზრით. და თბილისის დინამო, რომელსაც ჰქონდა ერთ-ერთი პრინციპული და უშუალო დაპირისპირება სულ რამოდენიმე დღის წინ, წინა ტურში ბათუმის დინამოს წინააღმდეგ, აი ამ თამაშის პერიპეტიებზეც რო ვისაუბროთ და შენ ჯამთელ ლობის მდგომარეობაში, იმიტომ რომ ვიცი რაღაცა მცირე ტრავმა გაქვს, მაგრამ აი ამაზეც რომ გითხრათ, სანამ უშუალოდ მარშზე გადავალთ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. მივსალმებ ნახურებელს ამ სმენელს. რა თქმა უნდა, მე ჩემთვის დინამო ყველაფერია, რა ასე ვთქვათ, იქ გავიზარდე, იქ ავიდგი ფეხი. და მოკლედ, თქვენიცით ახლა სატურნირო მდგომარეობის შესახებ, მქონდა დიდი ჩამორჩენა, მაგრამ მოახერხეთ ჩვენ თავებში გვენახა ის ზალა, რომ დაბრუნებულიყავით და ახლა რამოდენიმე დღის წინ ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი დაპირისპირება ჰქონდა ჩვენ უშუალო მეტოქესთან, ბათუმის დინამოსთან, რომელთანაც არ ჰქონდა მოგებული რამდენი დიდი ხნის პაუზა ჰქონდა ან მოგების გარეშე. ასე ვთქვათ, დავამარცხეთ, გადავედით პირველ ადგილზე და გავლიდერდით სეზონში პირველად. კი, იმიტომ რომ მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ დაახლოებით თუ მეხსიერება არ გვალატობს, აი 7 ქულა ნამდვილად იყო, შეიძლება 9-ც იყო ერთ ეპიზოდში და დინამო უბრალოდ ძალიან მოუმატა თბილისის დინამოზეა, ბუნებრივია საუბარი, პრაქტიკულად აღარ აგებს ბოლო ტურებში და ეს უშუალო მატჩი, რომელზეც საუბრობთ ახლა ჩვენ, ბათუმის დინამოსთან 63 ქულა მოაგროვა, აი ამ მომენტისთვის უკვე 29 ჩატარებული მატჩი შემდეგ თბილისის დინამომ და აი ბათუმის დინამოს აქვს 61 ქულა. ბუნებრივია, ამით არაფერი არ დასრულებულა და საჩემპიონო რბოლა გრძელდება, მოდუნება არც ერთ წამი არ შეიძლება, არც ერთი გუნდისთვის ბუნებრივია. უშუალოდ მატჩის პერიპეტიებს როგორ გაიხსენებ, იმიტომ რომ მეც მივადიანოთ თვალყური და ვინც ნახა დამეთანხმება, რომ ძალიან გახსნილი საინტერესო თამაში იყო და ასე ვთქვათ, უხ მომენტიანი გოლი ერთი გავიდა, მაგრამ ორივე გუნდს ჰქონდა შესაძლებელი ხო აქეთ იქით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან მოგწონს ბათუმის დინამოს ფეხბურთი, გიორგი გუჩაძე სულ ცდილობს ფეხბურთი ითამაშოს და ეს კარგია, რა თქმა უნდა, ჩემპიონატისთვის ლარგი გახსნილი ფეხბურთი, რომელიც ხალხს უყვარს. ასე ვთქვათ, ჩვენც დაახლოებით იგივე სტილს თამაშობთ და ამიტომ იყო ესეთი გახსნილი თამაში, კარგი მომენტები, რაც შეეხება თამაშის მსვლელობას. ვიტყვი, რომ ორივე გუნდს ჰქონდა მოგების შანსი, ჰქონდა ორივეს მომენტები, უბრალოდ ვფიქრობ, ჩვენ ვიპოვეთ ჩვენ თავში ის ზალა, ის მომენტი, რომელიც ჰქონდა, ძალიან ბევრი მომენტი მართალი არ ჰქონია, მაგრამ ის მომენტები, რაც ჰქონდა, ის გამოვიყენეთ და გავიმარჯვეთ. და რაც შეეხება თვითონ თამაშს და თვითონ მსვლელობას, ჩვენ არ ვართ დამოკიდებული ბათუმზე, იმასაც ვიტყვი, ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა და ჩვენთვის ყველა თამაში არის ერთი მომდევნო თამაში ჩეულებრივი და ასე უდგებით, არ უდგებით ის, რომ მაგალითად ბათუმი მოგზეულს უკან და ვაიმე ქულები დაუკარგოთ და რამე ეს. ჩვენ უბრალოდ ჩვენი გზა გვაქვს და იმას მივყვებით. გასაგებია, თვითონ აი ეს გოლის მომენტი მინდა გავიხსენო, ძალიან საინტერესო კომბინაცია განავითარეთ და იქ მალის გადაცემა იყო ძალიან კარგი, დაასვა პრაქტიკულად ხირტლაძეს ბურთი თავზე, რომელმაც ხირტლაძე როცა დანიაში თამაშობდა და ნუ აქ ბელგიაში ნათამაშებდა, ყოველთვის მაღალ ბურთებზე გამოირჩეოდა ძალიან კარგი ორთაბრძოლებით და აი ზუსტად ეს კოზირი გამოიყენა. ეს ერთგვარი მწვრთნელის დავალებაც იყო, რომ მაღალ ბურთზე გვეთამაშე, თამაშაც ხირტლაძეზე, თუ აი როგორი კომპონენტი იყო აი ამაზეც რო ვისაუბროთ ამ კომბინაციაზე. დავით ხირტლაძეზე ვიტყვი ერთ-ერთი სიტყვა, ძალიან დიდი მოსტილების მქონე ფეხბურთელია, კარგ დონეზე აქვს თამაშები, ასევე საქართველოს ნაკრებშიც თამაშობდა, უბრალოდ ჰქონდა რაღაც მომენტები, რომ პატარა ტრავმებიაც უხვდა და ეხლა ნელ-ნელა ისევ შედის ფორმაში, უბრუნდება თავის ფორმას
და ვფიქრობ მისი ფიზიკური მონაცემები და მისი აღნაგობა ჩვენ გვაძლევს ხელს იმაში რომ თუნდაც აი ეს ჩაწოდებებზე მალის ჩაწოდებებზე მშვენიერი ჩაწოდებები აქვს მინდა ვთქვა გვაქვს უპირატესობა ასე ვთქვა საჯარიმოში და რატომაც არა ვიყენებთ ამას მწნელი ხედავს ყოველთვის ჩვენს დადებით მხარებს და ვიცით ეს დადებით მხარები გამოიყენოთ და მატჩი საკმაოდ უხეში გამოდგა მოდი ესე ვთქვა ხუთი ყვითელი და ერთი წითელი ბარათი იქნა ნაჩვენები ნუ გაძევებული ფეხბურთელის უნახეთ აღნიშნულ დაპირისპირებაში და ეს უშუალოდ რას მოასწავებს გარდა იმისა რომ პრინციპული ხასიათს ატარებდა ეს მატჩი უშუალოდ სატურნირო თვალსაზრისით და პლუს ამას თბილისურ და ბათუმური დაპირისპირებების ისტორიას ხوار მოყვება ამ ყველაფერს კი რა თქმა უნდა ჩვენ შორის ყოველთვის ეს დაძაბული თამაშებია არ ჩაივლის მატჩი მინიმუმ რა თქვა რომ ყვითლების გარეშე ახლა წითელიც იყო დიახ და ვფიქრობ რომ ასეთიც უნდა იყოს ყველა თამაში და ასეთ თამაშებში იზრდება ფეხბურთელი, იმიტომ რომ ევროპულ დონეზე თუ ნახავთ, ყველა გუნდი ბრძოლის უნარიანია და ფიზიკურ მხარეს, ფიზიკურ ანუ ფიზიკურ მონაცემებს ყველაფერს დიდ ყურადღებას აქცევენ და ასე ვთქვათ, აქ იზრდება ფეხბურთელი და ეს გამოცდილება მერე დაგვეხმარება სხვაგან. ვფიქრობ და კი ბატონო, გასაგებია. ესე იგი, შემდეგი თუ უშუალოდ ერლიგაში, ეროვნულ ლიგაში თქვენ გიწევთ უკვე ბოლნიში სიონის წინააღმდეგ, თუმცა მანამდე ხვალ გიწევთ თამაში დავით ყიფიანის სახელობის თასზე გორის დილასთან. თბილისში შენი თამაშის ალბათობა რამდენად რეალურია აი ამ გადასახედიდან და პლუს ამას გუნდი როგორ ემზადება თასის მატჩებისთვის რა თქმა უნდა გუნდი ყველა თამაშისთვის მოსაგებად ემზადება და ვარჯიშობდა მიდის პროცესი ვარჯიშის ხვალ დაუპირისპირებდი დაპირისპირება გვაქვს გორთან ჩვენიერი გუნდია მართალია ქონდა პატარა ჩავარდნა რაღაც პერიოდი ამ ბოლო დროს მაგრამ ეს ბოლო ორი თამაში როგორც ვიცი მოიგეს და ნელ-ნელა ისე უბრუნდებიან ცხრილის ზედა ნაწილს რა თქმა უნდა კარგი გუნდია მაგრამ დინამოსთვის ფიქრობ ორივე ასპარეზზე თასზეც და ჩემპიონატშიც ჩემპიონობა იქნება რა თქმა უნდა ორივე თასის მოგება მშვენიერია წადგება დინამოს და თავის ასე ვთქვათ ისტორიაში დაიწერება მაგრამ რაც შეეხება ჩემ თამას მქონდა რაღაც ტრავმა მთლიანი სეზონის განმავლობაში და თქვა ნაკრების თამაშებზეც უბრალოდ მაგ პატარა ოდნავ პატარა დისკომფორტი რაღაცაზე არ ვიცი 50-50-ზეც არ არის შეიძლება დავიწყო კიდეც. ნახავთ, ხვალ შეხედავთ ზუსტად, ხვალ გავიგებთ, ვითამაშებ თუ არა. აი შენ თქვი რომ ორივე ფრონტზეო გუნდი მიზანია და მიზანია ჩემპიონობა, რა თქმა უნდა, თასისას და ეროვნული ჩემპიონატის მოგებისას. აქვს ამის რესურსი დინამოს ორივე ფრონტზე რო იბრძოლოს, აი ამ კად რეალურად რო მიიმჯელა, შენი გადასახედიდან საინტერესოა. დიახ, ფიქრობ, ჩვენ წინა სათასო დაპირისპირება ქონდა ჩვენ უშუალო მეტოქესთან ბათუმთან, იქაც გავიმარჯვეთ და ვფიქრობ კი არიან ეროვნული ლიგის გუნდები მაგალითად ქუთაის ტორპედო საბუთალო ჩვენიერ ფორმაშია ბოლო პერიოდში ტორპედო ძალიან და ჩვენ ბათუმამდეც ვითამაშეთ ერთმანეთში და ვფიქრობ ჩვენ შეგვიძლია ორივე თასის მოგება თან ჩვენ ყავს ისეთი კოლექტივი რომ როტაცია მოხდეს რომ რა თქმა უნდა როტაცია მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ამდენი თამაშები მიყრილი პლუს ეს ნაკრები პაუზები და ძანართულია გადაღლასაც აქვს ზოგან ადგილი და ვფიქრობ რომ როტაციაშიც ყავს ისეთი და არიან დინამო თბილისში ნებისმიერ შეუძლია სასტატო შემოდგომაში დაწყება შეუძლია ზამენიდან შემოსვლა გაძლიერება და ვფიქრობ არ იქნება ან კი შეგვიძლია მაგრამ ნახავთ როგორ წავა თამაში და რა იქნება გასაგებია ნუ აქ გამოკვეთილი ორი გუნდია თავიდანვე ბათუმის დინამო და თბილისის დინამო აი მესამე ადგილისთვის სერიოზული ბრძოლა იქნება დილას ამგურალი ტორპედო საბურთალო ეს რაღაც სამი ქულა ერთმანეთში სხვაობა და შემდეგი ტური უკვე უშუალოდ ლიგაში გიწევთ ბოლნიში სიონის წინააღმდეგ 16 რიცხვი და ნუ სიონი ახლა ჩაუხედე ცხრილს და ნუ ალბათ ვინც არის ის უთხრათ რომ ერთ-ერთი აუტსაიდერია 30 ქულით ბოლ მერვე ადგილზეა სუადგუნდიან ჩემპიონატში და ნუ ალბათ მოდით არ ვიქნებით ხო ორიგინალურები თუ იქაც საუცილებლად გამარჯობა დაიგეგმება თქვენი სტაფის მხრიდან კი რა თქმა უნდა მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ რომ ბათუმის დინამო იყო ჩვენამდე ჩასული და იქ ვერ მოიგეს. საერთოდ რთულია ბოლნიში თამაში ყველა გუნდისთვის. გასვლაზე ძალიან რთულია, იქ ხალხიც მოდის იქ ბოლნიშელი ან გულშემატკივარი ყოველთვის დადის თამაშებზე და ყოველთვის გვერდში უდგას თავის გუნდს და ასე ვთქვათ აყავთ იქ ერთი განსაკუთრებული ფეხბურთელებიც, აი ხორხელები თუ იცით თუ ეგიათ. მშვენიერი ახალგაზრდები არიან, ისინი ახალგაზრდულ ნაკრებშიც თამაშობენ და ვფიქრობ აქვს პოტენციალი, აქვს ამ გუნდს პოტენციალი, ნელ-ნელა ძლიერდება, ნელ-ნელა ყალიბდება, იმიტომ რომ ახალგაზრდული გუნდია მაინც და იმიტომ არის ფიქრობ საწარმო მდგომარეობა ასეთი მათთვის.
მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მოსაგებად ჩავალთ და ყველა თამაშზე მოსაგებად გავალთ, მაგრამ ფიქრობ არ იქნება ასეთი მარტივი გასერნება, ასე ვთქვათ, ბოლნისშიც. კი ბატონო, რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ასე ახლა კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ბოლნისი განსაკუთრებით საკუთარ მოედანზე. ძალიან ისეთი ძლიერი გუნდია და რთულად დასამარცხებელი. ნელ-ნელა ჩვენ უნდა გადავიდეთ ანრი საქართველოს ეროვნულ ნაკრებზე. აი სანამ რეკლამაზე გავალთ, გვაქვს კიდე 3-4 წუთი და მე რეკლამის მერე გავაგზავნოთ ბუნებრივია საუბარს. მე და გადაცემის თავშივე აღვნიშნე დასაწყისში რომ შენ უკვე მოიკიდე ფეხი პირდაპირ აი ამ სიტუს მნიშვნელობით საქართველოს ეროვნულ ნაკრებში საკმაოდ ახალგაზრდულ ასაკში, რაც თავარია. საკმაოდ გამორჩეული და ესეთი ძლიერი ძლიერ საყრდენ ნახევარმცველად ყალიბდები უკვე და არა მარტო წინაც შეგიძლია ოდნავ ზემოთ თამაში. აი შენი გადასახედიდან ეროვნული ნაკრები, რომელიც 11 მატჩია არაგებს თავის ოფიციალურები, თავის არაოფიციალურები, 9 გამარჯვება და 2 ფრე. იყო კენჭის ხრა ფრანკფურტში რამოდენიმე დღის წინ და შეკვდა უკვე ისეთი ჯგუფი, ნუ ბევრმა გამოიმ ბევრ გულშემატკივარში გულშემატკივრის აზრით ძალიან რთული ჯგუფია, ბევრისთვის გასავლელი ჯგუფია და მოკლედ ბევრი სიტუაციები აქვს და ბევრი პროგნოზები კეთება. უშუალოდ შენგან როგორც ეროვნული ნაკრების ფეხბურთელისგან სანამ აი სხვა თემებზე ვისაუბრეთ, კენჭის ხრას როგორ შეაფასებდი და რამდენად მისაღები ან მიუღებელი ჯგუფი იყო ჩვენთვის? რა თქმა უნდა, ჩვენ ნაკრები ყოველთვის ვეცდებით როგორც საკლუბო ესე სანაკრებო დონეზე ნებისმიერ მდგომარეობაში მოგებას. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ჯგუფს, საკმაოდ რთულია, როგორ ვთქვა, საშუალო გუნდები არიან, საშუალო დონის გუნდები. უფრო რთულ ჯგუფში მოუხვედრილი ხარ და შეიძლება უფრო მარტივშიც ალბათ, ხო, ესეთი ვარიანტი. კი, არიან გუნდები, მაგალითად ბელარუსის ნაკრები არის, აი აზერბაიჯანის ნაკრები, რომლებიც ასე ვთქვათ, ჩვენზე უკეთეს ჯგუფში მოხვდნენ. მაგრამ ფიქრობ არ იქნება ადვილი გასერნება ნებისმიერი ნაკრებისთვის აქ თბილისში თუნდაც გასასანიოლმა სპათაშორის მომენტში. კი, იმიტომ რომ ერთა ლიგაზე ნახა ხალხმა რომ საქართველოს ნაკრებს და ამ კოლექტივს შეუძლია კარგი დისციპლინირებული თამაშის ჩვენება და ნებისმიერ გუნდთან ჩვენ გვექნება გარკვეული შანსები, გარკვეული მიდგომა, გარკვეული და როცა დაიწყება მაგალითად შეკრება, გვექნება ჩვენ მათ მინუსებზე, მათ პლუსებზე ლაპარაკი და რა თქმა უნდა, ჩვენ ასე ვთქვათ, ავაწყობთ თამაშს მათზე და მე ფიქრობ და ვთვლი რომ საქართველოს ნაკრები არავისთვის არ იქნება ადვილი გასეირნება, ასე ვთქვათ და პირიქით. ჯგუფის მიმოხილვა მინდა რომ აი რაღაც პატარა ერთგვარი გავაკეთოთ, ნუ ესპანეთი, შოტლანდია, ნორვეგია და კვიპროსი ჩვენი მეტოქეები. ბევრი შეკუთხით არაორდინალურია, ნუ განსაკუთრებით ყველას გვახსოვს თემურ ქეზბაიას რეაქცია, როდესაც კვიპროსი წამოვიდა ჩვენს ჯგუფში ბოლოსკენ, ბოლო კალათიდან და დარწმუნებული ვარ არც თემურს ესიამონებოდა და ჩვენც ცოტა ისეთი სიტუაცია იყო, მაგრამ ნუ რა ფეხბურთია, კენჭის ხრაა და მოგვიწევს თემურის წინააღმდეგ უკვე თამაში. თემური რომელიც წლების განმავლობაში ედგა ეროვნულ ნაკრებს სათავეში და ახლა უკვე ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ მოუწევს მის კვიპროს დაპირისპირება. აი ეს ფსიქოლოგიური მომენტი როგორ იქნება ჩვენი გადასახედიდან ახლა? კი, რა თქმა უნდა, ის საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე, როგორ თქვა, ძალიან დიდი ხანი იყო საქართველოს ნაკრების მწვრთნელი და თქვენ ნახეთ სოციალურებში გავრცელდა მისი სახე, როგორი სახე ქონდა ამის გაგების დროს. რა თქმა უნდა, ძალიან გავხარდება, ვფიქრობ, საქართველოსი დაბრუნება. მართალია სხვა ამპლუით, მაგრამ რა თქმა უნდა, ის საქართველოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადამიანი იყო და ეხლაც არის. ვფიქრობ, კარგი და საინტერესო დაპირისპირება გვექნება. კი ბატონო, თუმცა არ ვიქნები აქ ორიგინალური და ძალიან არ დავიდაბლებ თავს და დავიდაბლებ ყველა ერთად, ნუ კვიპროსთან წესი და რიგით ორივე თამაში საქართველოს ნაკრები ფავორიტის რანგში უნდა გავიდეს, ამაში ალბათ მეთანხმების შემადგენლობით და გამომდინარე თუნდაც ყველაფერს დავიდავანებოთ. ნუ მთავარი ფავორიტი ესპანეთის ნაკრები და ესპანეთთან ჩვენ არაერთი მატჩი გვაქვს ოფიციალური სამხანაგურით ჩატარებული, ძალიან ახლოს ვიყავით აი აქ თბილისში, გვახსოვს რამდენიმე წლის წინ აქ კვარაცხელიას გოლით ვიგებდით კიდეს, მაგრამ საბოლოოდ ძალიან დასანანი მარცხი ბოლო წუთზე დანი ოლმოს გოლით განვიცადეთ. ესპანეთი აქ ჯგუფის ფავორიტია, ხო, ალბათ ამეთანხმები, აქ არ არის ორი აზრი. შოტლანდია, ნორვეგია. ვიწყებთ ნორვეგიით, კალენდარი ცნობილია და ნორვეგია იქნება თავის ერლინგ ჰალანდით, ჰოლანდით როგორც გნებათ, ნაწილი ჰოლანდზე ზარს, ნაწილი ჰალანდს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. სხვათაშორის ინგლისში ერთ საინტერესო პეტიციას მოაწერა 2 მილიონმა ადამიანმა, ხელი შეამოწმეს, ეს კაცი რობოტი ხო არ არისო და გაუშვით პრემიერ ლიგიდან, თორე დაგვალა უკვე ყველა რეკორდზე მიდის. და აი ეს ჰოლანდი დიდი ალბათობით ჩამოვა თბილისში 28 მარტს და ნორვეგიის ნაკრები რა შეიძლება ლებ ამ ნაკრებზე ითქოს. რა თქმა უნდა, ჰალანდი იქ ვარსკლავია. პირველად ამით დავიწყებ, მაგრამ არიან სხვა ფეხბურთელებიც, რა თქმა უნდა, იქ ოდეგორია, იქ არის ჰაუგე. ჰაუგე მაგალითად იქ ნაპოლის მცველი ყავთ ოსტეგორი. აა და ვფიქრობ, საინტერესო გუნდია, ფიქრობ
რომ სისტრაფეებში ფიზიკურად ძალიან ძლიერი გუნდი იქნება, მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ ეს Manchester City არ იქნება და აი ეს უნდა მეთქვა ზუსტად მაპატია გაწყვეტინებ. იქ როგა, აქ იქ დებრიუნი აძლევს, პასილო აძლევს და ასე შემდეგ და გასაგებია ნორვეგია ძალიან სიმპათიური და მებრძოლი გუნდია, მაგრამ ისეთი შედეგია ნორვეგიის ნაკრებში ვერ არის როგორც City-ში, ხო? რა თქმა უნდა, გუნდი აკეთებს, გუნდი უქმნის ყველაფერს. ფინიშერია ჩვეულებრივი. კი, კი. და ვფიქრობ, კი, საინტერესო გუნდია, მაგრამ ყველასთან შეიძლება ასე ვთქვათ, ხო? და მოდი აი პროგნოზები ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ჯერ ძალიან ადრეც არის ამაზე საუბარი, მაგრამ აი ამ ჯგუფისგან გამომდინარე და ჩვენი შემადგენლობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იმედია, რომ ყველა წყობში იქნება ფეხბურთელებზე მაგ საუბარი ჩვენი ბიჭები, იქნებით წყობში. არის თუ არა შანსი თუნდაც როგორც მინიმუმ მეორე ადგილით ვიბრძოლოთ და გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე? კი, რა თქმა უნდა, რთული იქნება. მარტო ნორვეგია არ არის, მაგალითად შოტლანდია. შოტლანდიაში ძალიან რთული თამაში გველოდება, იმიტომ რომ იცით თქვენ იქაური ატმოსფერო, გარემო. და ფიქრობ, საქართველოს ნაკრებს შეესწევს ძალა, მაგრამ ეხლა ჯერ ამაზე ლაპარაკი ნაადრევია, როცა დაიწყება, როცა ვნახავთ თამაშებს, იქიდან დაიწყება ალბათ იმაზე ფიქრი და შედეგიც სად და რომ ნაკრებზე გავოთ და როგორ გავოთ. კი ბატონო, ესე იგი ესპანეთთანაც ფიქრობ, რატომაც არა შეიძლება. აბა რა, აუცილებლად, აუცილებლად ყველა გუნთან უნდა ვითამაშოთ და დავიხარჯოთ ბოლომდე და ნუ აღნიშნეთ, ხო, პატრიციამ რადიოსმენელობა და კიდევ ერთხელ გავუმეროთ, რომ 28 მარტს იწყება სწორედ ჩვენთვის ეს საკვალიფიკაციო ეტაპი საშინაო მატჩით ნორვეგიასთან. შემდეგ ამას მოყვება ორი გასვლა, ეს 17 ივნისს თამაშობთ კიპრზე, კვიპროსში ვითამაშებთ თემურკეს ბაიას ნაკრებს და ასევე კვიპროსიდან და გადავფრინდეთ სამ დღეში გვიწევს უკვე შოტლანდიაში დაპირისპირება 20 ივნისს. და აი რაღაც თემატურათაც მოვიდა და ახალგაზრდულ ნაკრებს უნდა გადავიდეთ, რატო 20 ივნისს საქართველოს ნაკრები თამაშობს შოტლანდიასთან, მანამდე 17 კვიპროსთან და უკვე ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი, რომლის თანამასპინძლებით ჩვენ ვართ აქ რუმინეთთან ერთად. უკვე 21-ში იწყება ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი და შენს ყვარაცხელიასაც, დავითაშვილსაც, მიქაუტაძეს, მამარდაშვილს უწევთ ახალგაზრდული ნაკრების. ეს ამაზე საუბარის მესმის ჯერ ნაადრევია, გამომდინარე იქიდან რომ იქ რა და როგორ იქნება პერიპეტიები, მაგრამ იქნება ძალიან საინტერესო, რამდენად მოხერხდება მათი თამაში თუნდაც ეროვნულ ნაკრებში ან ახალგაზრდულ ნაკრებში, აი როგორ გადანაწილდება. შენ როგორ ფიქრობ და აი შენი მიდგომა როგორი არის ამას მიმართ? რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად დაჭდა ასე ვთქვათ ეს ჩვენი თამაშები და კალენდარი. ფიქრობ, ყველა თითოეული მათგანი საქართველოს ნაკრებისთვის, ახალგაზრდულისთვის ძალიან დიდი ძალა იქნება და ფიქრობ და ჯეკი მაგ იმის იმედი, რომ ყველა იქნება ერთ გუნდში დაკომპლექტებული. მაგას ყველაფერს ალბათ გადაწყვეტს ვილი, ვინ გამოუშვას, ვინ ითამაშებს იქ, თან მითუმეტეს როგორ მოუწევს, ვინ ითამაშებს იქ, მაგალითად შოტლანდიასთან დატვირთვასაც გააჩნი. თან ერთი ცუდი მხარე აქვს იმას, რომ 21 წლანდელებთან ერთად ეს ფეხბურთელები დიდი ალბათობით ვერ იქნებიან, ანუ ვინც იქ იქნება შეკრებაზე, ხო? შეკრებაზე, კი. და ეს პატარა პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ მაინც რაღაცაზე მუშაობა როცა გიწევს თამაშების წინ, იმას მოედანზე ვერი და შეიძლება თეორიულად კი ახსნას, მაგალითად სვანაძემ, უბრალოდ მაინც სხვა არის იქ მოედანზე რო გადიხარ და ვარჯიშებზე აკეთებ დამუშავებ ამას. როგორ ფიქრობ, შეიძლება რომ თუნდაც ერთი ტურის, აი პირველი ტურის გამოტოვება მოუწიოს რამდენიმე ფეხბურთელს, აი მოგიწიოთ ვინც ეროვნულში ხარ და აი შემდეგ რამდენად შესაძლებელია ეს ყველა? ზუსტად არ ვიცით, იმიტომ რომ იქ გააჩნია როგორ იქნება აი სია, თუ ადნადრევად იქნება შესავსები იქ 20 წლანდელებში ის ხალხი, ვინც ითამაშებს, ესე ზუსტად არ გვეცოდინება და არ ეცოდინება ალბათ რამასვანაძეს. უბრალოდ რთული იქნება კი, მაგრამ ფიქრობ და გვინდა და რა თქმა უნდა საქართველოსი ყველა ადამიანს უნდა, რომ ყველაზე ძლიერი შემადგენლობა ყავდეს 20 წლანდელებში და როცა დრო მოვა და როცა მოახლოვდება, უფრო ზუსტად ალბათ მაშინ გავიგებთ. ხო, აი ამ შემიძლია ამ თემას გვერდი აუვარო ამ 21 წლამდელების ევროპის ჩემპიონატს. ძალიან დიდი მოლოდინია, მოდით პირდაპირ ვთქვათ გულშემატკივრებში ჩვენთან ჟურნალისტებშიც, აი სპეციალისტებშიც, რომ თუ ის შემადგენლობა იქნება, რაზეც მინდის ახლა საუბარი, ერთ-ერთი უძლიერესი ნაკრები გვეყოლება, მოდით პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ თან მასპინძლები ვართ და აი ეს ფეხბურთელები, რომლებიც ჩამოთვალეთ შენი თამადობით, ასე ვთქვათ, და კიდევ სხვა თვითონ ახალგაზრდულში ვინც არიან ახლა, ხო? Ну, რა ვიცი, ხა საზონოვზეც მიდის ლაპარაკი, დიდი არის ალბათობა, რომ საზონოვიც უკვე ახალგაზრდულს ევროპის ჩემპიონატზე თუ რამე არ შეიცვალა და იმედი არ შეიცვლება და გვეხმარება. იგივე გაგნიძე, მოისტრაფიშვილი, არ რომელიც ჩამოთვალა არ მინდა ვინმე გამომჩეს.
ანუ უშუალოდ ის ის თქვა მინდა ანრი რომ მოითხოვს უკვე მე რეგულ შემატკივარი ამ ნაკრებისგან შედეგის დადებას. ეხლა შეიძლება ჩემპიონობა არა რომ ვერ არ მოითხოვს, მაგრამ ნუ მინიმუმ აი 4 ულში მოხვდეს ალბათ მოითხოვს და შე როგორი შეხედულება გახ ამაზე იმ შემთხვევაში თუ ბირთვი იქნება ზირითადე. კი, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა იქ ხალხი მოვა სტადიონზე და ყოველას ვინც უყურებს ფეხბურთს ამ ახალგაზრდებს აკვირდება იქ ყარაცხელი, იქ დავითაშვილი, თუნდაც ჩვენ გუნდში დინამოში ესე თამაშობთ და ვფიქრობ რომ დიდი იმედი აქვს ხალხს ჩვენი. ვფიქრობ საქართველოსი რომ ტარდება ჩვენთვის დიდი პრივილეგია და ძალიან კარგია. საქართველოსაც წაადგება და უფრო გავა სახელი საქართველოსი ვფიქრობ ევროპაში და რაც შეეხება მოლოდინებს ვფიქრობ და ნახეთ აი მაგალითად ინგლისურ თამაშეთ რამო წინაწელს 3-2-ს ამოუგეთ ბათუმში და ნახეთ რომ ნებისმიერ გუნდთან შეიძლება ისინი ყველა პრემიერ ლიგის ფეხბურთელი იყო მაგრამ დისციპლინებული ფეხბურთის სწორი მიდგომით შეიძლება ყველა გუნდთან თამაში და რატომაც არა ხალხმა ნახა ხალხმა დაიჯერა რომ ჩვენ ეს შეგვიძლია და მე ვფიქრობ რომ მოსათხოვნით აქვთ ასე თქვა და რა თქმა უნდა ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ დიდი იმედი მაქვს დამჯერა და დანარჩენს ჩემპიონატზე ვიხილავთ თან ისიც უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელს ვინც უშოთ არ იცის რომ ანუ რუმინეთი და საქართველო მომას მიძლებს გახსნა რუმინეთში იქნება თუმცა ისე არის რომ ფინალი იქნება სამაგიეროდ ბათუმში ანუ ბათუმი თბილისი ქუთაისი ფოთი ანუ დაიტვირთება ასე თქვა ეს ქალაქები სადაც უნდა გამართოს აღნიშნული დაპირისპირებები და ორი ჯგუფის შეხვედრებს უმას მიძლებს ჩვენ ანუ სულ 4 ჯგუფი არის 16 ნაკრები თამაშებს და 16-ივე იქნება ძალიან ძლიერი მე გადავხედე ზო კენჭის რა არ ყოფილა ჯერ მაგრამ ძალიან ძლიერი ქვეყნების წარმომადგენლები არიან ვინც უნდა იყოს პრინციპში ევროპის ჩემპიონატზე ყველა არის იტალიები, ინგლისები, გერმანია, საფრანგეთი, ესპანი, რომელი ერთი ჩამოთვალოდა. ნებისმიერ შემთხვევაში ანრი იქნება რთული ჯგუფი. როგორი კენჭის კლას არ უნდა დაждდეს, მინიმუმ ერთი გრანდი შეიძლება ორი გრანდიც კი დაგუჭდეს ქვეჯგუფში. აი ამის მიუხედავად საქართველოს ნაკრებისგან მაინც მოითხოვენ მაღალ შედეგს, რას ფიქრობთ? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ერთი უპირატესობა გვაქვს, ახთი ვთამაშობ და გულშემატკივარი. მიცი და მჯერა რო ძალიან გვერდით დაგვიდგება ბოლომდე დაიხარჯება ჩვენთან ერთად რა თქმა უნდა გრანდები იქნებიან ნუ მათგარეშე ალბათ ვერ წარმოგიდგენიათ იქ ყოფნა რა ნებისმიერ შემთხვევაში იქ თავისი ჯგუფი მოიგეს და ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ნაკრებად ნებისმიერი ნაკრები წარდგება ჩვენ წინაშე აი თუნდაც ის ჰოლანდი შეიძლება ჩამოვიდეს ნორვეგიაში რატომაც არა ნახავთ ზუსტად რა როგორ იქნება და ჩვენც ველოდებით ახლა ალბათ შემდეგ კვირაში იქნება კენჭის ყრა. კენჭის ყრა კი საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი შესთავაზოს პირდაპირ ეთერში სხვათა შორის ტელემაყურებელს აღნიშნულ კენჭის ყრას და ყველა ველოდებით ამ წინას ყრას ძალიან. კი, ჩვენც ძალიან ესეთი მოწადინებული ვართ და ველოდებით და ვფიქრობ ამის შემდეგ დაიწყება ყველაფრის განხილვა, ვინ როგორ დაჯდება, რა მოხდება და ასე ვთქვათ, მომავალში უფრო დაზუსტებით გვეცოდინება. და ალბათ უკვე გაზაფხულიდან დაიწყება, უკვე ნელ-ნელა მზადება, როგორია გეგმა ხო არის ახლა? ახლა მე ვიცი რომ რამოსვანაძეს უნდა ასე ვთქვათ, შეკრება გააკეთოს იმ ახალგაზრდებს. წელს შემოასწროს, ანუ წელს ერთი შეკრება მაინც გააკეთოს, მაგრამ როდის მოხერხდება ზუსტად ეს არ ვიცით. უნდა რომ ერთი ზგორი მინიმუმ ამ წელს გაიაროს და შემდეგ რა თქმა უნდა მარტის შეიძლება პაუზაზე არის ერთი თამაში, ფიქრობ შეიძლება იქაც გამოიყენება რაღაცის ჩასმა, ასე ვთქვათ. ნუ ჩემპიონატი და ჩემპიონატები როგორც იქნება ასე ვთქვათ, დაგეგმილი და თამაშები იმის მიხედვით მოხდება, იმიტომ რომ შეუძლებელია გუნდებიდან ზოგი შეიძლება არ გამოუშვან და ძანართულია ეს. მაგრამ რა თქმა უნდა, დიდი სურვილი აქვს რამას სვანაძეს შეკრების, რომ რაღაც პატარა მაინც მოახერხოს, იმიტომ რომ ასეთი გადატვირთული გრაფიკია ძალიან ჩემპიონატებშიც, მით უმეტეს ახალ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ალბათ მიყრილი იქნება ძალიან, კი, კი. და არ ვიცი მომავალში ნახავთ ყველაფერს. რა არის პლუსი მაგ შემთხვევაში, რომ მასპინძელთან და ერთ-ერთ გამოკვეთილ ნაკრებთან ნებისმიერი ნაკრები მოაწერს ხელს ამხანაგურ თამაშზე ევროპის ჩემპიონატამდე და ეს არის კიდევ კარგი ძლიერ ნაკრებებზე მოხდა. ახლა ნახეთ რამოდენიმე კვირის წინ თვის წინ აი საკაკრას შეკრებაზე ნაკრების პორტუგალიასთან ითამაშა ჩვენ ახალგაზრდულმა და მგონი კიდევ არის ერთი კარგი თამაში ჩანიშნული, ზუსტად არ ვიცი გუნდი, მაგრამ ვიცი რომ ბათუმში იქნება თამაში და ფიქრობ რომ ესეთი დონის გუნდები ჩამოვლენ და უკეთეს გუნდებსაც ველოდებით, რა თქმა უნდა, ნახეთ პორტუგალიასთან კი დაუმარცხდით, მაგრამ რა თქმა უნდა, ნებისმიერ თურქეთანაც იქ რაღაც მოგონილი პენალი იყო, მე თვითონ რაღაც აზონოზე გვახსოვს ეს მომენტი, მაგრამ ფიქრობ ის მარცხი
ცნერები გაანალიზებენ, ბიჭები გაანალიზებენ ყველაფერს და ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენებთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გქონდა ის მოგებების სერია, მაგრამ სადღაც უნდა შეჩერდეს, რომ ნახოთ რა გვაქვს მინუსი, სად გვაქვს სამუშაო. და მით უმეტეს ეს ისტონის ფეხბურთელები, აიაქსის ფეხბურთელები იყვნენ, პორტუგალიის ნაკრები ახალგაზრდულებში ყოველთვის მაგარი ნაკრები იყო და ну ის ისევ ის ნაკრები ჩამოვა. უბრალოდ მომზადებულების შეხვდებით უკვე. ძალიან დიდი მადლობა. ანრი მექვაბიშვილი იყო პატივცემულო რადიო მსმენელებო, ჩვენი გადაცემის ქართული სპორტის სტუმარი. მას წარმატებებს უსურვებთ გადაცემის ბოლო დასკვნით ნაწილში, ვისაუბროთ აი ესეთ ნიუსებზე, ახალ ამბებზე. აი ამ წუთებში მოგეხსენებათ მიმდინარეობს ძიუდოში მსოფლიო ჩემპიონატი უზბეკეთის დედაქალაქ ტაშკენტში. და გეტყვით, რომ დღეს ორი ქართველი ასპარეზობდა 100 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში, ვარლამ ლიპარტელიანი, ჩვენი ნაკრების კაპიტანი და ილიას ულამანიძე. სამწუხაროდ ლიპარტელიანი მედლისთვის ვერ იბრძოლებს, მან მეორედფინალური შეხვედრა ძალიან მოულოდნელად ბევრისთვის ტურაბაევთან წააგო ის ტურაბაევი, რომელიც ფინალში ასპარეზებს თავიდანვე გეტყვით. და ილიას ულამანიძემაც მეოთხედფინალში სამწუხაროდ ძალიან დასანანი მარცხი განიცადა კანადის წარმომადგენელ რეიესის წინააღმდეგ. ილია უგებდა შეხვედრას ვაზარით, ბევრი აღარჩებოდა დრო, პლუს უკონტროლებდა თითქოს ყველაფერს და ძალიან ახლოს იყო ნახევარფინალთან, მაგრამ გდებაზე ჩაყვა და შემდეგ შებოჭვაზე დაიჭირა მოწინააღმდეგემ. ასე რომ ილიამ გადაინაცვლა რეპეშაში, რეპეშაში შეხვედრა მოიგო მსოფლიოს ორგზის მოქმედ ჩემპიონთან ჟორჟე ფონსეკასთან და გადაინაცვლა ბრინჯაოს მედლის ფინალში. ბრინჯაოს მედალზე იბრძოლებს ჩვენი ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა ძიუდოისტ ილიას ულამანიძე, ტყიბულელი სპორტსმენი, რომლის მეტოქე იქნება მაიკლ კორელი, ნიდერლანდელი ძიუდოისტი. ძალიან რთული მეტოქეა, მაგრამ დავიტოვოთ იმედი, რომ ილიას ულამანიძე კიდევ ერთ მედალს შეძენს ჩვენს დელეგაციას. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ მსოფლიოს ჩემპიონატზე ჩვენ ყავს უკვე სამი მედალოსანი, მათ შორის 81 კილოგრამში ტატო გრიგალაშვილმა გვახსოვს ყველა ძალიან გაგვახარა და მოიპოვა მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული და გუშინ 90-ში ლაშა ბექაურმა და ლუკა მაისურაძემ ბრინჯაოს მედლები აიღეს. არადა ძალიან ახლოს ვიყავით იქაც ქართულ ფინალთან, ერთმაც და მეორემაც ძალიან დასანანი მარცხი განიცადა ნახევარფინალში. ბექაურს საერთოდ აკრძალულიც გამომოხსნეს. ბექაურმა ისე ჩაამთავრა ეს მსოფლიო ჩემპიონატი სხვათა შორის და ისე გახდა ბრინჯაოს მედლის მფლობელი, რომ საერთოდ გდება არ გაუშვია, მაგრამ რაღაც თითქოს არასწორით გადა თავის გადატარების გამო საჯემა საკმაოდ საკამათო სიტუაციაში დასაჯეს ქართველი და ჩახსნეს ტურნირიდან არა იმ შეხვედრიდან და მერე უკვე ბრინჯაოზე შანსი არ დაუტოვა ტატო მოსახლიშვილს, ესპანეთის სახელით მოასპარეზე ქართულ ძიუდოისტ და გახდა კიდეც ბრინჯაოს მფლობელი. რაც შეეხება ლუკა მაისურაძეს, ლუკა მაისურაძემა ძალიან ღირსეულად იასპარეზა და როგორც უკვე გითხარით, მოიპოვა კიდეც მსოფლიოს ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალი. ასე რომ ამ მომენტისთვის გვაქვს ჩვენ ერთი ოქრო და ორი ბრინჯაო, ველოდებით კიდევ ერთ ბრინჯაოს ილიას ულამანიძისგან და ხვალ უკვე დასკვნით ინდივიდუალურ ასპარეზობაში, დასკვნით საასპარეზო დღეს ჩვენი მძიმე წონოსანი მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი, ოლიმპიადის ვიცე-ჩემპიონი გურამ თუშიშვილი დაიცავს ჩვენი ქვეყნის ღირსებას და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გურამი მხოლოდ და მხოლოდ ოქროს მედლისთვის, ანუ ჩემპიონობისთვის იბრძოლებს. რაც შეეხება სულამანიძის და კორელის დაპირისპირებას, ფინალური ბლოკი 16 საათზე აიღებს ჩვენი დროით სტარტს და სწორედ ილიას სულამანიძე იბრძოლებს აი მესამე ადგილისთვის. აქ კი ფინალში ერთმანეთს შეხვდებიან აი ამ წონით კატეგორიაში ეს კანადელი რეიესი, ძალიან მოულოდნელი ფინალისტი და ასევე მოულოდნელი ტურუბოევი, მასპინძელი უზბეკი ძიუდოისტი და კიდევ ერთ ბრინჯაოს ერთმანეთში გაითამაშებენ ბელგიელი ტომა ნიკიფოროვი და აზერბაიჯანელი ზელი კოცოევი. აი ეს რაც შეეხება და ძიუდოს. აქვე გეტყვით, რომ დღეს სანდრო მამუკელაშვილმა, ჩვენმა ქართველმა კალათბურთელმა კიდევ ერთი მატჩი ჩაატარა, საგამოფენო შეხვედრა, ეგრეთ წოდებული აბუდაბიში გამართა ამხანაგური მატჩი მილუოკი ბაქს და ატლანტა ჰოქს შორის. ეს მეორე დაპირისპირება იყო ბოლო დღეებში ამ გუნდებს და აქაც ატლანტა მოიგო 118-109. რაც შეეხება სანდრო მამუკელაშვილს, მამუმ 17 წუთი და 57 წუთი წამიდა ყო მოედანზე და ამ დროის მონაკვეთში მას ჰქონდა 9 ქულა, 4 მოხსნა და 4 შედეგიანი გადაცემა. მე ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ, რომ მამუკელაშვილი უკვე ოფიციალურ შეხვედრებში რეგულარული სეზონურსა დაიწყება ოქტომბრის 20-ში. ნელ-ნელა მიიღებს უკვე ძირითად გუნდში უფრო მეტ სათამაშო დროს, ვიდრე ეს ჰქონდა წინა სეზონში, ვინაიდან სანდრომ ეს ყველაფერი დაიმსახურა და დაამტკიცა, რომ ძალიან მაღალი დონის კალათბურთელია. გოგა ბიტაძემა შეგახსენებთ, რომ ითამაშა მედისონ სკვერ გარდენში რამდენიმე დღის წინ და იქ 5 ქულა რვა მოხსნა და ასევე ორი პასი, ორი დაფარება შემოგთავაზა.
და ბოლოს კი ვთქვათ ასევე ჩემპიონთა ლიგის შესახებაც. ჩვენთვის მთავარი მატჩი ხვალ არის, ანუ ბიჭა გვარაცხელიას ნაპოლის და აიაქსის დაპირისპირებას გულისხმობ, თუმცა სანამ ამ დაპირისპირებაზე გეთქვით, იქამდე დღეს იქნება რვა შეხვედრა ხვალ დარჩენილი რვა. დღეს 20 საათი და 45 წუთიდან ჩვენი დროით დაიწყება კოპენჰაგენ და თახოჭოლავას გუნდი მანჩესტერ სიტის წინააღმდეგი თამაშებს საკუთარ მოედანზე და ასევე ჰაიფას მაკაბი ტურნის იუვენტუს შეხვდება ასევე 20 საათი და 45 წუთიდან, ხოლო დანარჩენი 6 მატჩი 23 საათზე აიღებს სტარტს. ცენტრალურია დაპირისპირება დღევანდელი საასპარეზო დღის სან სიროზე მილანსა და ჩელსის შორის. ძალიან საინტერესო მატჩი უნდა იყოს. პირველი შეხვედრა წინა ტურში ჩელსი მოუგო შეგახსენებთ მაშინ მილანს საკმაოდ დამაჯერებლად. ნახოთ დღეს როსონერი შეძლებს თუ არა რევანშის აღებას. ასევე სელტიკი ლაიფციგია, ზაგრების დინამო ზალცბურგი, შახტარი მადრიდის რეალი და კიდევ ორი მატჩი იწევს ინტერეს. დორტმუნდის ბორუსია სიგნალი დუნა პარკზე სევილიას მიიღებს, ხოლო პარკ დე პრენსე პარი სენ ჟერმენი ლისაბონის ბენფიკას მეტოქე იქნება. და რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, როგორც გითხარით, ხვალ ჩვენთვის მთავარი მატჩი იქნება 20 საათი და 45 წუთიდან თბილისის დროით მარადონას სახელობის სტადიონზე, ხვიჭა კვარაცხელიას ნაპოლი ამსტერდამის აიაქსის მეტოქე იქნება. შეგახსენებთ, რომ შეარცხვინა ელემენტარულად ნაპოლი წინა ტურში ამსტერდამში აიაქსი და ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საშინაო მარცხი აგემა აიაქს 6-1 მოიგო და ამ შეხვედრაში შეგახსენებთ, რომ ხვიჭა კვარაცხელია წინვალე მატჩი ჩაატარა, საგოლე პასი გააკეთა და ასევე გოლიც გაიტანა, მეხუთე გოლი კერძოდ მაშინ ნაპოლის რიგებში აი იმ შეხვედრაში, უბრალოდ მეხუთე გოლი იყო მისი. ხვალინდელი დღის კიდევ ერთი გამორჩეული მატჩი იქნება ბარსელონა ინტერი. შეგახსენეთ, რომ ინტერმა პირველი მატჩი წინა ტურში მოუგო მინიმალური სხვაობით ბარსელონას, თვახოთ კატალონელები რას იზამენ უკვე ხვალ. ლევერკუზენი პორტო, პლზენი მიუნჰენის ბაიერნი, ეგ ხა ბაიერნი აშკარა ფავორიტი რანგში გადის მოედანზე. რეინჯერსი ლივერპული იქნება, ასევე ლისაბონის სპორტინგი ჟოზე ალვალადეზე მიიღებს მარსელის ოლიმპიკს და ლონდონში უემბლიზე ტოტენჰემი ფრანკფურტის აინტრახტის მეტოქე იქნება. აი ესეთი ახალი ამბები გვაქვს ლეგიონერებზე, ზოგადად ჩვენზე და აი საფეხბურთო სიახლეებზე. მე ნელ-ნელა უკვე ამითი დაგემშვიდობებით პატუცემულო რადიო მსმენელებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას ყურადღებისთვის. ჩვენ უკვე ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ სამშაბათს, 18 ოქტომბერს, და რა თქმა უნდა ყველაზე საინტერესო ქართულ სპორტულ სიახლეებზე გვექნება საუბარი. დათო ბარანაშვილი ვიყავი თქვენთან ერთად, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.